Antidasavlurma, nabijebma, Irakli Garibashvili, Ungretshi chaiqvana. Viktor Orbanis megobari am tsutebshi esreba konferentsias, romlis organizatorebits ekveshaqeneben Rusetistvis datsasebuli sanktsiebis efektianobas da aktivurad uchern mkhars Ungretis premieris anti-ukrainul politikas. 50 spikeritan Irakli Garibashvili ertaderti utskhoeli mokmedi premier-ministria, vins amghonizdziebashi monatsileobas dastanxda. Garibashvilma Budapeshtshits gaimeura antidasavlur aktsiaze Tbilisi gakhmoa nebuli moțodebebi. Man konferentsiis monatsileebs sitqit tsotakhnis cin mimarta Rusettan kavshirebshi mkhilebuli. Ivanishvilis mtavrobis metauris prorusul gzavnilebs ki akhla Luka Khachidze vrtslad gagvatsnobs. Ia khis rom Garibashvilis teksti gajerebuli iknebda populizmit gamochnda sitqit gamosvlis daqebidan maleve Irakli Garibashvilma Viktor Orbans namdvili khristiani katsi utsoda da shemdeg movisminet antidasavluri ganzkhadebebi mat choris pirdapir tquilebits da zizghisenats LGBTQ i ადამიანების მიმართ. Საქართველოს პრემიერმა ისაუბრა ქრისტიანობისა და ეკლესიის როლზე ქვეყნის განვითარებაში. Ეს ნაწილი განსაკუთრებულად ღიმილის მომგვრელი იყო იმ ფონზე, როდესაც დადასტურებულად ვიცით, რომ სწორედ ოცნების ხელისუფლება უსმენდა სასულიერო პირებს უკანონოდ. Ამ პლატფორმიდანაც ღარიბაშვილმა გაიმეორა საყვარელი პროპაგანდისტული მესიჯი მშვიდობის შესახებ, თქვა რომ ოცნებამ პროვოკაციების მიუხედავად მოახერხა მშვიდობის უზრუნველყოფა. Მოკლედ პრემიერმა სრულიად გაიმეორა ის გზავნილები, რომლებიც მოვისმინეთ ახლახანს ხელისუფლების პროპაგანდისტის უცნობის მიერ ორგანიზებულ აქციაზე, რომლის რეალური ორგანიზატორიც, რა თქმა უნდა, იყო თავად ხელისუფლება. ავტორიტარულ უნგრეთში მიმდინარე კონფერენციაში ვიქტორ ორბანის გარდა ღარიბაშვილი არის სახელმწიფოს ერთადერთი მეთაური, რომელიც მონაწილეობას იღებს სულ ამ კონფერენციაში, რომელსაც ფაშისტების, ფანატიკოსების და პუტინის აპოლოგეტების შეკრებას უწოდებენ. მონაწილეობას იღებს 50 სპიკერი. ამ წუთებში სიტყვით გამოდის თავად უნგრეთის პრემიერი. Zogadat, როგორც იცით, ღარიბაშვილის და ორბანის პოლიტიკას არაერთი საერთო ნიშანი აქვთ. Უნგრეთში ოპოზიციის მტკიცებით ორბანის პარტია ხელისუფლებაში რჩება გაყალბებების, მოსყიდვისა და ოპონენტების დაშინების ხარჯზე. ორბანს ასევე ადანაშაულებენ სასამართლოების კონტროლსა და კრიტიკული მედიის გაქრობაში. განსაკუთრებულ მადლობას უხდით ჩემს ზურფას მეგობარს პრემიერ ორბანს და ამრთულ პერიოდში უნდა ვთქვა, რომ უნგრელ ხალხს ძალიან გაუმართლა, რომ ასეთი ბრძენი და შორსმჭვრეტელი ეროვნული ლიდერი ყავს, რომელიც იცავს საკუთარი მამაციერისა და უნგრეთის ინტერესებს. ფუნდამენტური ღირებულებების ადარაჯოზე დგას და ნამდვილად სამაგალითო პოლიტიკოსი, მებრძოლი ქრისტიანი კაცია. ის, რაც მთელს მსოფლიოში ბოლო წლების განმავლობაში ხდება, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ისტორიაში ალბათ ყველაზე დრამატული მოვლენებია. პანდემიით გამოწვეული რთული ეკონომიკური და ჰუმანიტარული კრიზისი კიდევ უფრო გააღრმავა ევროპის კონტინენტზე მიმდინარე მასშტაბურმა სამხედრო კონფლიქტმა. რუსეთის შეჭრამ უკრაინაში სათავე დაუდო ხანგრძლივ ომს, რომლის დასასრული არ ჩანს, რომელიც ყველას გვეხება. გაუმართლებელი ადამიანური მსხვერპლის სასტიკი ნგრევის შეჩერება უდიდეს საერთო ძალისხმევას მოითხოვს და დღესაც, როგორც მეორე მსოფლიო ომის დროს, ყველა ჩვენგანის მთელი კაცობრიობის მიზანი მშვიდობის უზრუნველყოფა. მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს. ახალ აღთქმაში იესო ქრისტე ამბობს, ნეტარ არიან მშვიდობის მყოფელნი, ვინაიდან ისინი ღმერთის ძეებად იწოდებიან. ამ ურთულეს დროში, მიუხედავად არერთი პროვოკაციისა და დესტაბილიზაციის მცდელობისა, ჩვენ შევძელით მშვიდობის უზრუნველყოფა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნისას პირველად გვაქვს უწყვეტი და ხანგრძლივი მშვიდობა საქართველოში. ბოროტება ხშირად განახლების ხელით მოდის, ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყოთ. ჩვენმა პატრიარქმა ბრძანა, რომ თავისუფლებას ცრუ თავისუფლების სახელით ებრძვიან. ეს ნამდვილად ასეა. არავინ ებრძვის თავისუფლებას მონობის სახელით, არამედ ცრუ თავისუფლების. არავინ უპირისპირდება სიმართლეს ციცრუის სახელით, არამედ ყალბის სიმართლის სახელით. შესაბამისად, როგორც ცდილობენ ძალები, რომლებიც თავისუფლებას სინათლეს უპირისპირდებიან საკუთარი მიზნების მიღწევას, სწორედ ტრადიციული ოჯახური ფასეულობების ნგრევით, ყალბი თავისუფლების თავსმოხვევით, მაგალითად ლგბტ პროპაგანდით, არასრულწლოვანი ბავშვებისთვის მშობლების გვერდის ავლით, სქესის შეცვლის დაკანონების მცდელობით. ღარიბაშვილის ამ კონფერენციაში მონაწილეობა ოცნება შეიძლება დაუჩდეს ევროპელი პარტნიორის გარეშე დარჩენად. როგორც იცით, ქართული ოცნება ევროპის სოციალისტური პარტიის დამკვირვებელი წევრია და სწორედ ეს პარტია ოცნებასთან პარტნიორობის გადახედვას განიხილავს. მიზეზი არის ღარიბაშვილის ბოლოდროინდელი განცხადებები და ქმედებები, მათ შორის ამ კონფერენციაში მონაწილეობა. ფორმულას ინფორმაციით, პარტია ოცნების საკუთარი რიგებიდან გარიცხვაზე მსჯელობდა ჯერ კიდევ მარტში რუსული კანონის ინიცირების დროს.